ძველი საიდუმლო. რატომ შეწუხდი? მე მოვიტანდი. რა შეწუხებაა, გემრიელად მიირთვით. ჩემო პატარავ, ეს შენ. გმადლობ. აი შემალე მოვა, დიდხანს არ გალოდინებთ. მე აქვე ვიქნები. თუ რამე დაგჭირდებათ, დამიძახეთ. დეიდა აიშე და დეიდა ხადიე ორივე ძალიან კარგი ადამიანია. მათ გვერდით თავს ისევ გრძნობ როგორც ოჯახის წევრებთან. მართლაც კარგი ადამიანები არიან. წავალ დეიდა ხადიეს დავეხმარები. კარგი დაო. მეც მოვედი. შვილო, წადი შენს დაწმას მიხედე. ამას მარტოც გავაკეთებ. არავითარ შემთხვევაში. ღმერთო, რაც დედაა ის შვილი. დეიდა, ჩვენს მიტოვებას და ინგლისში წასვლას აპირებ? მამა ჩემს ვკითხე და მითხრა ინგლისი ძალიან შორს არისო. შორს არის ჩემო ძვირფასო, მაგრამ იქ დიდხანს არ დავრჩები, მალე დავბრუნდები. თუ ასეა დარჩი, რატომ მიდიხარ? გაპროტესტებას აზრი არ აქვს ძვირფასო. ეს მას მეზთხოვე დარჩენა, მაგრამ არ მომისმინა. ძმაო ბავშვს ასეთ რამეს ნუეუბნები. დეიდა სიხარულო, მივდივარ. მაგრამ როცა დავბრუნდები, ბევრ საჩუქარს ჩამოგიტან, კარგი? კარგი, მაშინ ძალიან ბევრი საჩუქარი ჩამომიტანე. შევთანხმდით. მოდი ჩემთან, მოდი. აბა თუ დამიჭერ. მოდი აქ, მოდი. დურუნუ დარბიხარ, ესმა. შენც ბავშვივით იქცევი. დემეთი სად არის? სახლში ვერ ვხედავ. როდის იყო დემეთი სახლში ჩერდებოდა? ქუჩა დახეტიალობს. მაგრამ როგორც კი მოვა ახსნა განმარტებას მოვთხოვ. მთელი დღესად დაიკარგა. დეიდა, ცოტა ხანს კიდევ ვითამაშოთ, მხოლოდ ერთხელ დამიჭირე. არ დაიღალე პატარა. პიკნიკზეც ბევრი ვირბინეთ. არ დავღლილ ვარ. მაგრამ მე დავიღალე. საკმარისია, დაჯექი. ასე. ძმაო. კარგად ხარ? ასე რომ ჩაგაფიქრა. არაფერია ნუღელო. პიკნიკზე ბევრი ვირბინე. ცოტა არ იყოს დავიღალე. მომწონს ეს ადგილი. თუ გინდა ყოველდღე მოვიდეთ. კარგი აზრია. უარს არ ვიტყვი. როგორც ჩანს, ჩეთინი ასე არ განებივრებდა. ხო, შეიძლება. მაგრამ აქ ჩეთინზე სალაპარაკოდ ხომ არ მოვსულ ვართ. ის უკვე დავივიწყე. შენთან ერთად ახალ ცხოვრებას ვიწყებ. რატომ არ მირეკავ თურგუთ? იმედია ყველაფერი რიგზია. თან იარაღი წაიღე. არა, ვეღარ მოვითმენ. ალო, თურგუთ რა მოხდა? ჩინარმა ფული გამოგართვა? ცნობის მოყვარეობის გამკვდები, რატომ არ დამირეკე? ალო, თურგუთ, აქ ხარ? აქ ვარ ზუჰალ. ყველაფერი მოვაგვარე. ჩინარმა ფული აიღო. ახლა გზაში ვარ. სახლში რომ მოვალ მერე ვილაპარაკოთ. არ მჯერა. ეს რომ ცოდნოდა ფულს აქამდეც შევთავაზებდი. ჩინარს რომ მკითხო, ამ ქვეყნად ყველაზე პატიოსანი და ერთგული დედაა. თურმე თქვენი მოსყიდვაც შეიძლება ქალბატონო ჩინარ. ფულის დანახვაზე დაგავიწყდა, რომ სტამბოლში შვილების დასაბრუნებლად ჩამოხვედი, ყოჩახ. მადლობა ღმერთს, ეს პრობლემაც მოვაგვარეთ. ხომ გითხარი? ჩემ შვილებს ვერ დამაშორებ მეთქი. სიკვდილით რომ დამემუქრო, მაინც არ დავნებდები. შენი ფულით ვერ მომისყიდი. ჩემ შვილებთან გატარებულ დროს ვერანაირი თანხა ვერ გაუტოლდება. ჯანან, ყავა მომიმზადე. როგორც იქნა შემიძლია მშვიდად დავლიო და ვისი ამომნო.
კარი გააღეთ. თურგუთი ხომ არ მოვიდა. იმედია პირობა შეასრულა. იმედია. რა ხდება, ვინ აკაკუნებს ასე განწირული? სად არიან? ჩინარ? ეს რა არის? რა? ამ ფულით გინდათ ჩემი შვილები იყიდოთ? ეს არის ჩემი შვილების ღირებულება. რა ხდება, ჩინარაზე ლაპარაკობ? აქ რამდენი ფულია? რამდენად აფასებთ ჩემს შვილებს? ჩინარ დამშვიდდი, ნუყვირი, დედა ასიე გაიგონებს. ჩემი შვილები არ იყიდებიან. ვერანაირი თანხით ვერ მომისყიდით. ეს როგორ გამიბედეთ? გონს მოდი, ძუჰალ. როგორ იფიქრეთ, რომ ფულის გამო შვილებს მივატოვებდი? რას ამბობ, ჩინარ, ვერაფერი გავიგე. დამშვიდდი. თურგუთს უთხარი. რომ არც ჩემი დედობა იყიდება და არც ჩემი შვილები. გასაგებია? შენს ქმარს გადაეცი. აღარ გაბედოს ჩემთან მოვიდეს და აქედან წასვლის სანაცვლოდ ფული შემომთავაზოს. ღვთისგულისათვის დამშვიდდი. დედა ასიე გაიგებს. გაიგოს. ჩემი ბრალია აქამდე რომ ჩუმად ვიყავი. ყველაფერს ვეტყვი. დედა ასიე. დედა ასიე. ჩინა, რას აკეთებ ჩუმად? არ გავჩუმდები. დედა ასიე, მომისმინე. კარგად დაიმახსოვრე, რასაც ვამბობ. ჩემ შვილებს ვერ დამაშორებ, გასაგებია? თელი სამყარო წინ რომ გადამეღობოს, ჩემ შვილებს მაინც არ დავთმობ. ჩინარ. თქვენი ბინძური ფული დაიბრუნეთ. ერთადერთი რაც მაკლია ჩემი შვილებია. მათ რაც შეიძლება მალე დავიბრუნებ. ახლა წავალ და ესმას დაველაპარაკები. მერე ჩეთინის ჯერიც მოვა. ჩემ შვილებს დავარწმუნებ, რომ უდანაშაულო ვარ. მე ჩინარი მქვია. რაც არ უნდა გააკეთოთ, ვერ გამტეხავთ. თავიდან ვერ მომიშორებთ. ჩემ შვილებს მაინც დავიბრუნებ. დედა. ჩვენი საქმე წასულია, თურგუთ. განწირულები ვართ. განწირულები. რას მიყურებ? საქმე არ გაქვს? წადი და ტელეფონი მომიტანე. დეიდა აიშესაც წავიდა. გვითხრა მალე მოვალო, მაგრამ ჯერაც არ გამოჩენილა. რამდენი საათი გავიდა? ალბათ მალე მოვა. ჩემ მაგივრად დაემშვიდობეთ, უნდა წავიდე. ზეინები მელოდება, მარტო ვერ დავტოვებ. რა კარგად ვისხედით და ვსაუბრობდით. რამდენი ხანია ერთად რო არ გაგვიტარებია. ჩაის დაგისხამთ და მოვალ. თითო ჭიქა კიდევ დალიეთ და მერე წადით. ვინ არის? სამსახურიდან მირეკავენ. რა ხდება დაო? რამე იცი? არა. კითხე, მაგრამ არაფერი მითხრა. ნახოთ, იქნება ახლა გვითხრას. კარგი. კარგი, მოვდივარ. დაო, უნდა წავიდე. სასწრაფო საქმე გამომიჩნდა. რა ხდება ძმაო? რა საქმე? პილოტი გავხდი ესმა. თვითმფრინავი ჩემ გარეშე ვერ აფრინდება. რა სასაცილოა? ეს რა კითხვაა? მუშაობა ახლა ხან დავიწყე. უფრო სუარს ხომ არ ვეთყვი. მოიცადე. მეც წამოვალ. ესმა. დარჩი ცოტა ხანს. დეიდა აიშესთან უხერხულია. ცოტა ხანს დარჩი, დეიდა. მალე ისედაც ჩორს წახვალ და ვეღარ გნახავთ. კარგი საყვარელო. შენ არი ნერვეულო. ძმაო, წადი. ცოტა ხანს დავრჩები. კარგი. დურო საყვარელო, მოდი გაგოცა.
დალ, დეიდა ისეს ჩემმაგივრად მადლობა გადაეცი. უთხარი რომ სასწრაფო საქმე გამომიჩნდა და ამიტომ ვერ დაველოდე. კარგი ძმაო, გადავცა. ნახვამდის, ღმერთი შენგენ. თავი ხელში აიყვანე ჩინარ. შენმა შვილებმა ასეთ დღეში არ უნდა გნახონ. რაც არ უნდა მოხდეს ეს მას და ჩეთინს სიმართლეს ვეთყვი. უნდა იცოდნენ რომ მათი დედა ვარ. შეიძლება გაბრაზდნენ და ზურგი მაქციონ, მაგრამ უფლება აქვთ სიმართლე იცოდნენ. ამას ვეღარ დავუმალავ. ვეღარ დავუმალავ. არ შემიძლია. იმ გველს უკან გახევი ფერჰად. სახლიდან ახლა ხან გავიდა, თვალი არ მოაშორო. გეტყვი რაც უნდა გააკეთო. მიპასუხე, თურგუთ, მიპასუხე. ტელეფონი გათიშერძალო. დედა ასია? იმ გველს ფული ვინ მისცა? მიპასუხე. თურგუთმა მისცა დედა. თურგუთი. ვერ შეძელი არა თურგუთ. გითხარი მოკალი მეთქი. შენ კი წახვედი და იმ გველს ფული შესთავაზი არა? ვერ მოკლა ქალი, რომელმაც მისი ძმა მიწისთვის გაიმეტა. ასე არ არის რძალო? დედა, თურგუთს არ უნდა და ხელების სისხლში გაესვარა. არ უნდა და რომ ხელების სისხლში გაესვარა? რადგან არ უნდა და მკვლელი გამხდარიყო. ვიცი რაც უნდა გავაკეთო. რას გულისხმობ დედა? ძალიან ბევრ კითხვას სვამ. ეს ფული შეინახე. და ქმარს არაფერი უთხრა. მორჩა. ახლა ყველა გაიგებს სიმართლეს. სიკვდილისთვის მოემზადე ჩინარ. საკუთარ თავს განაჩენი თავად გამოუტანე. შვილებს ვერავინ დაგაშორებს, არა? ნახოთ. ჩინარს მოკლავს. საკუთარი ხელით მოკლავს. იმედი მაქვს მივასწრებ. აბონენტი, რომელსაც თქვენ უკავშირდებით, დროებით მიუწვდომელია. ღმერთო, გევედრები დამეხმარე. საშუალება მომეცი ჩეთნის და ესმას სიმართლე ვუთხრა. სანამ რაიმე უბედურება მოხდება. მოკლექსით წავალ. დრო არ უნდა დავკარგო. დიახ, ბატონო ომერ. მალე ზეინებთან წავალ. კვების საკითხს მე მივხედავ. ასე რომ მასთან მისვლა არ მოგიწევს. კარგი, ნახვამდის. დედა, თამაში მინდა, მაგრამ ეს ტელეფონი არ ერთვება.
გამოერთო შვილო. შეგიძლია მოგვიანებით ითამაშე. ო, მაგრამ ახლა მინდა. ტელეფონით საღამოს ითამაშე. სად გაჩქარება? ახლა ბურთით ითამაშე. დღეს კარგი დრო გავატარეთ. ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ ბავშვობაში დავბრუნდი. მე ძალიან ვიხალისე. დიდი ხანია თავი ასე კარგად არ მიგრძნია. მოდი, ჩემს წასვლამდე კიდევ ერთხელ შევიკრიბოთ. დეიდა აიშეს ვუთხრათ და ისიც წამოვიდეს. დღეს მთელი დღე თავს გვევლებოდა, აშკარად მასაც სიამოვნებს ჩვენს გვერდით ყოფნა. ჩემი აზრით სიამოვნებით თქთან ხდება. აბა რა სიზამშვილო. ცირბილით გამოიქცევა. თქვენთან ყოფნამ ხასიათი გამოუკეთა. თქვენი წყალობით ქალს სახე გაუნათდა. დამიჯერეთ. დეიდა აიშეს საკუთარი შვილები ვით უყვარხართ. მე ვარ ამის მოწმე. გმადლობთ. ჩვენც ძალიან გვიყვარს მიუხედავად იმისა, რომ სულ რამდენიმე თვეა რაც ვიცნობთ. მან ჩვენი გულები თავისი გულწრფელობითა და სიკეთით მოიგო. რა გასაკვირია შვილო. ცისხლი ყივის. სისხლით ნათესავები რომ ვიყოთ თქვენი ნათქვამი გასაგები იქნებოდა, მაგრამ ცდებით. დეიდა აიშე ჩვენი ბიცოლა ზუჰალის ნათესავია. მართალი ხარ. დავბერდი და აღარ ვიცი რას ვლაპარაკობ. ყურადღებას ნუ მომაქცევთ. წავალ ყავას მოვადუღებ. აიშეს მოსვლამდე დავლიოთ. დაო, მეც ვეღარ მოვიცდი. ზეინებთან უნდა წავიდე. წახვალ დაო, 2 წუთით გაჩერდი. კარგი. მრაქენი ფერხათ. იპოვე ის ქალი. დიახ, ქალბატონო, უკან მიყვები. თუ ამჯერადაც არ გამოგივარაც და გავალე. ჩვენთან საქმეს აღარ დავიჭერ. მომაშორე ის გველი ქალი, სანამ ჩემს შვილიშვილებს თავისი ტყუილებით მოშხამავს. არი დარდოთ, ქალბატონო. საქმეს რომ მორჩები დამირეკე. შენს თავს დააბრალე ჩინარ. გაგაფრთხილე. თუ ჩემს შვილიშვილებს მიუახლოვდები, გაგანადგურებ მეთქი. ინანებ რომ არ მომისმინე. ვაშორდი აქედან ქალო, შენ გამოშანს ხელიდან არ გავუშვებ. გმადლობ, ღმერთმა შეგარგოს. თქვენი ნებართვით წავალ, მეჩქარება. დეიდა აიშესთან უხერხული იქნება, მაგრამ ზეინებს მარტო ვერ დავტოვებ. მოიცადე შვილო, აიშე სადაცაა მოვა. ცოტა ხანს დარჩი, კარგად ვსაუბრობდით. დარჩენა მინდა, მაგრამ საბრალო გოგოს ჩემ გარდა არავინ ჰყავს, მარტო ვერ დავტოვებ. მაპატიეთ. კარგი ძირფას, როგორც გინდა. დეიდა აიშეს ჩემს მოგივრად დაემშვიდობეთ, კარგი? კარგი, რა გაეწყობა. ნახვამდის. დურო საყვარელო. მე მივდივარ. დეიდა, მეც მინდა შენთან ერთად. სახლში არ მივდივარ ძირფასო. მეგობართან დავრჩები. მაგრამ გპირდები სანამ ინგლისში წავალ, შენთან ერთად მულტფილმებს ვუყურებ. კარგი. ჩემო სიხარულო. ნახვამდის დაო, ნახვამდის. ინგლისში წასასვლელად ემზადება. იმედია დედასთან საუბრის შემდეგ გადაიფიქრებს. როცა ამდენი წლის შემდეგ დედას გაიცნობს, არ მგონია მიატოვოს და სადმე წავიდეს. როგორ ფიქრობ, იმის მაგივრად რომ დედამისთან დარჩეს, 2-3 წელი მარტო იცხოვრებს უცხო მიწაზე. გამორიცხულია. მისთვის დედის გაცნობა საკმარისი არ არის. ისიც უნდა დაიჯეროს, რომ უდანაშაულოა. მაგრამ თავარია სიმართლე გაიგოს. ღვთისწყალობით ყველაფერი კარგად იქნება.
რაკენი, საქმე მოაგვარე? დიახ, ქალბატონო, ცოტა ხანში თქვენთან ვიქნები. ფრთხილად იყავი, არავინ დაგინახოს. არ ინერვიულოთ. ამჯერად უფრო ფრთხილად ვიქნები. კარგი. რომ მოხვალ შემატყობინე. როგორც მიბრძანებთ. დრო მოვიდეთ, შემორასი. ის მკვლელი, ვინც სიცოცხლე წაგართვა, მალე დაისჯება. სულ ცოტაც. შვილო, ტყუილა დღელა. ესმა ძალიან ჭკვიანი და შეგნებული გოგოა. რა თქმა უნდა დაიჯერებს იმას, რასაც დედამისი ეტყვის. დღემდე კარგად დაინახა, როგორი გულკეთილი და მშრომელი ადამიანია ჩინარი. ჭიანჭველასაც არ დაადგამს ფეხს. ქვის მოკლაზე რომ აღარაფერი ვთქვათ. ესმა დაიჯერებს, რომ უდანაშაულოა. მიხვდება, რომ ასეთი მოწყალი ადამიანი ქმარს ვერ მოკლავდა. მართალი ხარ დეიდა ჰადიე. ესმას თანაგრძნობის უნარი აქვს. შეუძლია დაზარალებული ქალების მდგომარეობაში შევიდეს. მათ დასახმარებლად ყველაფერს აკეთებს. ხომ ნახე ზეინებთან წავიდა, რადგან საბრალო გოგოს თავი მარტო არ ეგრძნო. მიხვდება, რომ დედა ჩვენი იმ უბედურ ქალთაგან ერთ-ერთია. აი ასე. კარგზე იფიქრე. უფლის იმედი გქონდეს. ის ჩვენს ლოცვას შეისმეს და დედას შვილებს დაუბრუნებს. მე მჯერა ამის შვილო. დამიჯერე. ბედნიერები იქნებით. ეს თქვენ. ეს კი თქვენ. დიდი მადლობა. ეს ბებიას. არა, დეიდა აიშეს. იმიტომ რომ ბებიაზე უკეთ მეკცევა. ეტო ბებია ჩემი იყოს. შენი ბებია არ არის, მაგრამ შეგიძლია ბებიად მიიღო. დეიდა აიშეს საკუთარი შვილიშვილივით უყარხარ. მაგრამ ყვავილები ბებიასაც დაუკრიფეთ, რომ გაბრაზდება. კარგი. რა ბედნიერი იქნება პატარა ქალბატონი, როცა გაიგებს, რომ ჩინარი მისი ნამდვილი ბებია. იმედია დედა შენის ტანჯვა მალე დასრულდება და ყველა ერთად ბედნიერად იცხოვრებთ. იმედია. ზეინებ, თავს ძალა დაატანე და ორი ლუკმა მაინც შეჭამე. მთელი დღე არაფერი გიჭამია. თუ ასე გააგრძელებ, დასუსტდები. დასუსტდები და ავად გახდები. მადა არ მაქვს დაო. თითქოს ის არ კმარა, ნეჯმიმ რომ მცემა. დამნაშავე მე გამოვედი. მამა ჩემმა მისაყვედურა. ვიცი. ახლა რთულია ამის დაჯერება, მაგრამ ამასაც გადაიტან. მერწმუნე. წინ დიდი მომავალი გაქვს. ხომ ხედავ, მარტო არ ხარ. მე და ომერი გეხმარებით. პირდები ყველაფერს გავაკეთებთ, რაც საჭირო იქნება. შენ არ ინერვიულო. სამწუხაროდ მომავალი ჩემს მტკივნეულ წარსულს ვერ შეცვლის. ნეტავ მცოდნოდა, რომ ასე მოხდებოდა. ქორწილიდან გავიქცეოდი. ოცნებები მქონდა. ბედნიერი ოჯახი, სახლში ბავშვების შრიამული. თურმე ყველაფერი ტყუილი ყოფილა. ცუდ გამოცდილებას უფლება არ მისცე შენი ოცნებები დაანგრიოს. ჯერა რომ მალე ისევ დაქორწინდები და ბედნიერ ოჯახს შექმნი. რა თქმა უნდა, შენთვის მარტივი სათქმელია. ეს რას ნიშნავს? ძმა ომერს გულისხმობ. ისეთი კარგი ადამიანია. აშკარაა რომ შენზე ზრუნავს. ზეინებ ძვირფასო, არასწორად გაიგე. მე და ბატონი ომერი მხოლოდ კოლეგები ვართ. მართლა? მაპატია დაო, არ ვიცოდი. ისეთი გულკეთილი ადამიანები ხართ. ერთმანეთს ძალიან უხდებით, ამიტომ ვიფიქრე, რომ კარგი. მე ოფისში წავალ. საბუთები უნდა მოვამზადო და ხელი მოგაწერინო. საქმე უნდა გავხსნათ. კარგი დაო, როგორც გინდა.
დიდი ხანია მეზობელო ერთმანეთი არ გვინახავს. სად იყავი? ბაზარში ვიყავი. ბავშვებს პროდუქტი ვუყიდე. თვითონ მუშაობენ და არც ძალიათ. ეს კაცის ერთხვილით თავს გარეთ როგორ ყოფს? მაღაზია მაინც დაეხურა. ღმერთმა დაგვიფაროს, მსგავსი რამ ჩვენს შვილებს რომ დაემართოთ. საქვეყნოდ თავი მოგვეჭრება. გოგოს თუ არაფერი დაუშავებია, ქორწილის ღამეს ქმარი რატომ სცემდა? ზეინებმა თავის თავს დააბრალოს. არა და მასზე კარგი წარმოდგენა მქონდა. საქმე სერიოზულად რომ არ იყო, სამხელა აურზაური ატყდებოდა, მართალი ხარ. რა ხდება მამა? ზეინებს ელაპარაკე? სახლში როდის დაბრუნდება? ელაპარაკე, მაგრამ ვერ გადავარწმუნე. ჯიუტად ამბობს რომ გაგშორდება. შენი ქალიშვილის გამო მთელი უბნის დასაცინი გავხდი. რაც გინდა ის გააკეთე და ზეინების სახლში დააბრუნე. თორემ ჩემს თავზე პასუხს არ ვაგებ. შენი ქალიშვილის თმები თრება რომ მოგიწიოს მაინც მომიყვან. არ ვიცი სად არის, როგორ ვიპოვო. ზეინები იმალება. ამხელა ქალაქში კარდაკარ ვიარო და ჩემი ქალიშვილი ვეძებო. ეს როგორ უნდა გავაკეთო? არ ვიცი, ეგ შენი საქმეა. თუ საჭირო გახდება მის ადვოკატთან მიდი. გაარკვია სად არის და ზეინების სახლში მომიყვანე. მე არ ჩავერევი. ცოლ-ქმარმა თავად მოაგვარეთ ეს საქმე. მისი ადვოკატი ომერ ილმაზია. იპოვე და დაელაპარაკე. შენ თვითონ დაარწმუნე შენი ცოლის სახლში დაბრუნდეს. კარგი, ასე იყოს. ასე იყოს. რა ვქნა? თურგუც ვუთხრა რომ ჩინარი მოვიდა და ფული დაგვიბრუნა. ამჯერად დედა ასიეს ვერ გადავურჩები. მაგრამ მაინც დავურეკავ. ისმენ ზუჰალ. წეღან სწრაფად გამითიშე, ჩინარზე ვერ დაგელაპარაკე. ესე იგი მისი ერთადერთი მიზანი ფულის აღება იყო. ნეტა ლამაზე აქამდე გვეფიქრა თურგუთ. როგორ ვერ მოვიფიქრეთ. არ მეგონა ასე მარტივად თუ დავარწმუნებდი. სიმართლე გითხრა გამიკვირდა. თავიდან ცოტა ყოყმანობდა, მაგრამ ისე ველაპარაკე რომ მაინც დამთანხმდა. ალბათ მიხვდა რომ ყველასთვის უკეთესი იქნებოდა თუ აქედან წავიდოდა. კარგია რომ მიხვდა. შვილებს მაინც ვერ დაიბრუნებდა. მაგრამ გაფრთხილებ ზუჰალ. დედა ჩემს არ უთხრა რომ ჩინარს ფული შევთავაზე. თუ გაიგებს რომ მის აქედან წასვლას ხელი შეუწყო ძალიან გამიბრაზდება. არი ნერვიულო საყვარელო არაფერს ვეტყვი. კარგი ძვირფასო. საღამომდე. რა ხდება ბრძალო? ისევ ჩემ ზურგს უკან მოქმედებ? დედა, რას ამბობ? ასეთ რამეს როგორ ვიკადრებ? შენი სიტყვა კანონია ჩემთვის. გგონია დავიჯერე ბრძალო. კარგად ვიცი თავში რა აზრები გიტრიალებს. შენ არ იყავი ის, ვინც თურგუც ჩინარის მოქრთან ვაურჩია. დედა, ახლა იმისთვის დავურეკე რომ რაც მოხდა ყველაფერი მოგეხსენებინა? უნდა გეთქვა რომ ჩინარი მოვიდა, ფული მოგვაყარა და გითხრა არასდროს წასვლას არ ვაპირებო? ეგ როგორი ფიქრე დედა? მინდა და გადამემოწმებინა თურგუთმა ხომ არ გაიგო ჩინარი აქ რომ იყო მოსული. ვიფიქრე რომ ჩინარი მასთან მივიდოდა ოფისში. არი ნერვიულო. ის გველი ვეღარასდროს შეგვაწუხებს. ამიერიდან ჩემ შვილიშვილებს გონებას ვეღარ მოუწამლავს. ესე იგი მოკვდა? გახმოვანებულია მთავარ არხზე.